პირველ მაისს მშრომელთა საერთაშორისო დღე აღინიშნა. Საინტერესოა, როგორია დასაქმებულთა უფლებრივი მდგომარეობა და რეალობა საქართველოში. ბოლო ერთი წლის განმავლობაში სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა სფეროში მშრომელთა პროტესტისა და გაფიცვის არაერთი ფაქტის მომსწრენი გახდით. Მაგალითად, 23 აპრილს ჭიათურაში მაღაროებლები გაიფიცნენ. Რამდენიმე დღეში რუსთავის აზოტის თანამშრომლები. Დღეს კი აქცია გამართეს კონკრეტული მაგისტრალის მონაკვეთზე დასაქმებულმა მუშებმა. Ეს რამდენიმე ფაქტი მიმდინარე წლის მოვლენებიდან. COVID პანდემიას გავლენა აქვს საშინაო საქმეებში ჩართულ ქალებზე, ქალებზე, რომლებიც ან რამდენიმე ცულაში სახლში და სახლის გარეთ არიან დასაქმებულნი, ან მხოლოდ ეგრეთ წოდებულ შინშრომაში არიან ჩართულები. Პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური კრიზისის გავლენა მოქალაქეებზე, სიღარიბის ზღვარზე მყოფ ეგრეთ წოდებულ რისკ ჯგუფებზე, COVID პანდემიურ რეალობასა და პროტესტებისა და გაფიცვების შემთხვევებზე ვისაუბრებთ ლიკა ჯალაღანიასთან ერთად, ის სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი და იურისტია. Лика, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის ამ მნიშვნელოვან თემაზე. Საღამშვიდობისა, ლიკა, ჩვენ საუბარი გვინდა დავიწყოთ იმით, რომ ზოგადად ჩვენს ქვეყანაში, რაც შეეხება შრომით გარემოს, მისი სიცხადე ყველასთვის ცნობილია, გასაგებია, თუმცა ჩვენ გვინდა თქვენთან ერთად ვისაუბროთ კონკრეტული სფეროების და სოციალური ჯგუფების შესახებ, რომლებიც ყველაზე მეტად განიცდიან ამ სიმძიმეს, რა ვითარება ამ კუთხით ჩვენ სახელმწიფოში და რა გამოვლინდა ბოლო წლების განმავლობაში და ბოლო წელს განსაკუთრებით. Კი ბატონო, ნამდვილად კორონა პანდემია იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა საქართველოსთვის და შრომის სექტორისთვის ზოგადად. ბუნებრივია, ეს არ ყოფილა მხოლოდ საქართველოს შემთხვევა, მაგრამ რა თქმა უნდა, ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ კრიზისის მართვა ყოველთვის ბევრად უფრო უკეთეს იქნებოდა, როდესაც პრეკრიზისული სიტუაცია შენ გაქვს გამართული, როგორც სახელმწიფოს, შენ სისტემა გაქვს აწყობილი. Უკვე შენ იცი და არ ზღვევ, თქვა, იმ რისკებს და იმ კრიზისებს, რომელიც შეიძლება ნებისმიერი მიზეზით დადგეს ქვეყანაში, იქნება ეს თუ გლობალურად. Და სწორედ აქედან უნდა დავიწყოთ და ვთქვათ, რომ სახელმწიფოს არ ჰქონდა გამართული შრომითი კანონმდებლობა, არ ჰქონდა გამართული ეს სისტემა და დასაქმებულები, მშრომელები ძალიან ბევრ სექტორში უბრალოდ იყვნენ დაუცველები. Რა თქმა უნდა, პირველი ესეთი სექტორი, რომელიც ყველაზე მეტი დაუცველობით ხასიათდება და მისი არაუსაფრთხო ხასიათით, ეს არის არაფორმალური სექტორი, სადაც ადამიანები ჩართული არიან სწორედ მიღმა ფორმალური სექტორისა, ვერ ხდება სახელმწიფოს მიერ მისი დანახვა და შესაბამისად შრომითი კანონმდებლობის ადეკვატური, ასე ვთქვათ, აღსრულება. Თქვენ იცით, რომ ზოგადად შრომით ურთიერთობებს ორი ძირითადი საკანონმდებლო ჩარჩო არეგულირებს, ეს არის საჯარო სამსახურის შესახებ კანონი და შრომის კოდექსი. Მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბოლო წლებში განიცადა პროგრესული, ასე ვთქვათ, ცვლილებები ამ ორმა კანონმა, კოდექსმა, თუმცა ის მაინც ვერ აისახა შრომელთა უფლებებზე. ჩვენ ხედავთ კვლავ, რომ სწორედ ის, რაც თქვენ ახსენეთ შესავალში, ხომ, უამრავი ადამიანი გამოდის თავისი შრომითი უფლებების დასაცავად და ეს ერთგვარი, ხო, არასამართლებრივად კოლექტიური ჯანყით სწორედ არის პასუხი სწორედ იმ სისტემაზე, რომელსაც სახელმწიფო წლების განმავლობაში ახორციელებდა. ასევე იყო ნახსენები ქალები და რა თქმა უნდა, ქალები წარმოადგენენ ერთ-ერთი ჯგუფს, რომლებიც შრომით უფლებებთან მიმართებით კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, მოწყვლადები არიან. ხშირად ნამდვილად გვავიწყდება ხოლმე შინშრომაზე საუბარი, რომელიც ხელს უწყობს პრინციპში სხვა შრომის განხორციელებასაც და ძალიან ხშირად არის ის, რომ ის არ ხდება მისი დანახვა, მისი ანაზღაურება, მისი, ასე ვთქვათ, დაფასება და სახელმწიფო სხვადასხვა დღემდე არ აქვს ისეთი მნიშვნელოვანი კონვენციები შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რატიფიცირებული, როგორიც არის მაგალითად 156 კონვენცია, რომელიც ეხება სწორედ მშრომელებს საოჯახო ვალდებულებებით, ხო, რომელთაც სჭირდება დამატებითი მხარდაჭერა ამ პროცესში, როდესაც მათ სხვადასხვა ტიპის ვალდებულებები აქვთ, მაგალითად მასში, როდესაც სახელმწიფო ვერ ეხმარება მოხუცების მოვლაში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ოჯახის წევრების მოვლაში ან მათზე დამოკიდებული შვილების მოვლაში. ან უამრავი ეტაპია, სადაც ჩვენ ხედავთ და სფეროა, სადაც ადამიანები ფაქტობრივად ექვემდებარებიან შრომითი პირობების გაუმართავებას. რა თქმა უნდა, მეტნაკლებად დაცულად შეიძლება მოვნიშნოთ ჩვენ ისეთი შრომითი ურთიერთობები, რომლებიც დანახულია კანონმდებლობის მიერ, თუმცა ჩვენ ამასაც ვერ ვიტყვით, რომ ეს სფეროები არის
ასე ვთქვათ, დაზღვეული შრომითი კანონმდებლობის და უფლებების და ღირსეული შრომის პერსპექტივისგან. ლიკა, აუცილებლად მიუყვებით თითოეულ სექტორსა და სხვადასხვა რისკ ჯგუფს ეს საუბარს აუცილებლად გავაგრძელებთ უფრო ვრცლად. თქვენ აღნიშნეთ საუბრის დასაწყისში კრიზისის მართვის მნიშვნელობა იმ გარემოში, როდესაც არ არის პრეკრიზისულ გარემოში. შესაბამისად, რომ მიუყვეთ ბოლო ერთი წლის განმავლობაში პანდემიურ დღის წესრიგში მიმოვიხილოთ, როგორი იყო სახელმწიფო პოლიტიკა, რამდენად იყო ის შესაბამისი და დასაქმებული ადამიანების საჭიროებებზე მორგებული. ჩვენ ვნახეთ მაგალითად ანტიკრიზისულ გეგმაში იყო კონკრეტული კომპენსაცია, კონკრეტული ვადით გათვლილი, მაგრამ საინტერესოა თქვენი შეფასება, როგორი იქნება ამ ნაბიჯების, ამ გეგმების, რამდენად იყო ის თანაბრად ყველასთვის თანასწორად გათვლილი და მორგებული. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ნამდვილად, გარდა იმისა, ხო, ჩვენ თქვით, რომ არა თუ მზად არ იყო სახელმწიფო, ის არც საკმარისად არ მოიმზადა და საკმარისად არ, პირადად ჩემი აზრით, საკმარისად არ იზრუნა უკვე არსებულ კრიზისში გამკლავების ეფექტური მექანიზმების და რეაგირების შესაბამისი ზომების უზრუნველსაყოფად, იმიტომ რომ თქვენ რაც ახსენეთ სწორედ, ხომ, რომ ეს მათ შორის კომპენსაციები, რომელიც იყო გათვალისწინებული სამწუხაროდ ერთის მხრივ, ორი პრობლემა ჰქონდა, ხო, აქედან დავიწყოთ ამ კომპენსაციას. ერთის მხრივ ეს იყო ძალიან დაბალი თანხა, ხო, ჩვენ საუბრობთ დაახლოებით 300 ლარზე, რომელიც მოგეხსენებათ ნამდვილად არ არის ადეკვატური ნებისმიერი დასაქმებულისთვის და ერთ ადამიანი ოჯახისთვისაც კი. და ამავე დროს მეორე პრობლემა, რაც ამ კომპენსაციების სისტემას ჰქონდა, იყო ის, რომ ის ვერ წდებოდა სწორედ არაფორმალურ შრომაში დასაქმებულ ადამიანებს, ხო? ჩვენ ვის გულისხმობთ, ხომ, არაფორმალურ შრომელებს გულისხმობთ, მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ გარეთ, ხო, ქუჩაში მაგალითად ბაზრობებზე, ის ადამიანები, რომლებიც წევენ, თქვათ, არიან ძიძები, არიან დამხმარეები სხვადასხვა ფორმის, ის ადამიანები, რომლებთანაც ხელშეკრულება არ არის გაფორმებული, ხო, რომლებიც ფორმალურ სტრუქტურულ, ასე თქვათ, ერთობაში არ არიან და არ არიან ამ რაღაცა მათ შორის კონტრაქტუალ ურთიერთობებში, თუმცა ეს კონტრაქტუალური კიდე ცალკე საკითხია. ანუ ყველა შემთხვევაში ისინი არ არიან დაცულები. აქედან გამომდინარე, სახელმწიფო ვერ ხედავდა და ამიტომაც ვერც მოახდინა მათი გათვალისწინება მაშინ, როდესაც კომპენსაცია იყო საჭირო. მათ შორის ის ადამიანებიც, ხო, ჩვენ აჭარაშიც ჰქონდა, როდესაც ადამიანები გადადიოდნენ, ხო, მათ შორის ქალები, თქვათ, თურქეთში სამუშაოდ სეზონური შრომის განსახორციელებლად და ასე შემდეგ, ეს ადამიანები მთლიანად იყვნენ გამორიცხული აი ამ მხარდაჭერისგან და ჩვენ სხვადასხვა ტიპის პროტესტებსაც ვისმენდით, ხო, წლის განმავლობაში, როდესაც ადამიანები ითხოვდნენ დახმარებას, მაგრამ ეს დახმარება მათთან ვერ მიდიოდა. მაგრამ არსებობდა კიდევ დამატებითი მხარდაჭერა, ხო, კრიზისული, რომელიც არა მაინც და მაინც მიმული იყო, ვთქვათ, კომპენსაციაზე, ან შრომასთან დაკავშირებით, არამედ მაგალითად სოციალური მხარდაჭერა, ხო, რაღაც სხვადასხვა ტიპის. სამწუხაროდ ესეც უფრო მეტად წარიმართა ჰუმანიტარული დახმარების, ასე ვთქვათ, ასპექტით. მას არ ქონია ინსტიტუციური სხეული და მას არ ქონია რაღაც გათვალისწინება ბევრად უფრო მეტი პაკეტის ჩადებით აი ამ სოციალურ მხარდაჭერაში და ჰუმანიტარულს ვახსენებ იმიტომ, რომ ის მოიცავდა მაგალითად საკვების რაღაც პატარა პაკეტის გაგზავნას, ხო, აი შეიძლება ყოფილიყო, არ ვიცი, თქვათ, გრეჩი ხის, მაკარონის და ასე შემდეგ ერთობა, ხო, რომელიც ფაქტობრივად არ არის და ვერ უზრუნველყოფს იმ გამოწვევას, რომელიც ჰქონდა. იგივე პირობების წინაშე დადგნენ, თქვათ, სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომლებიც ისედაც არ არიან დასაქმებულები, სხვადასხვა რისკ ჯგუფები, მაგალითად ქვიარ ჯგუფი იყო ესეთი, რომელიც ამ ჰუმანიტარულ დახმარების ნაწილში მოხვდა, თუმცა დიახ, ლიკა, სანამ ჩვენ გადავიდოდეთ, თქვათ, ქვიარ ჯგუფებზე და თქვათ ამ შემთხვევაში მათ მხარდაჭერაზე სახელმწიფოს მხრიდან, ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი მოწყვლადი ჯგუფი არის სტუდენტები, ხო? ამ შემთხვევაში არის ძალიან საინტერესო ის, რომ სტუდენტები მუშაობდნენ და მათი სამუშაოს, თქვათ, ერთ-ერთი მთავარი მოტივაცია ისიც იყო, რომ ან სამუშაოდან მიღებული საზღაურით გადაეხადათ უკვე ამ შემთხვევაში უნივერსიტეტის გადასახადი, ხო? თუმცა ამ შემთხვევაში ისინი უმუშევრები დარჩნენ და უკვე უნივერსიტეტების მხრიდანაც რიგ შემთხვევაში არ ყოფილა მხარდაჭერის, თქვათ, ხელი, შეიძლება ესე ითქვას. აი ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში საგანმანათლებლო სივრცეში რამდენად მოხდა სწორედ ამ შემთხვევაში ამ პანდემიური ვითარების გათვალისწინება?
იბატონოთ, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოაყენეთ, რომელიც მართლა ძალიან კომპლექსურია და ალბათ მთელი ცალკე გადაცემაც კი გვჭირდება. ეს განათლების საკითხი კიდევ ერთხელ იყო პრობლემა, განსაკუთრებით რამდენიმე ნაწილი უნდა გამოვყოთ, ხო, თუ განათლებაზე საუბრობთ. ეს არის სასკოლო განათლება და ალბათ ესეც ორად უნდა დავყოთ, ხო, მათ შორის ეს არის დაწყებითი და უკვე შედარებით მაღალი კლასები, იმიტომ რომ ყველა, ასე ვთქვათ, სფეროს და ყველა ამ განათლების პატარა სივრცეს თავისებურად გაუჭირდა და ამის გააზრება სახელმწიფო მხრიდან იყო მნიშვნელოვანი. მათ შორის ეს იყვნენ ნამდვილად სტუდენტები, რომლებიც არაერთხელ მოხდა სხვადასხვა ტიპის შეკრება სტუდენტების მხრიდან, რომლებიც ითხოვდნენ სულ მცირე მათი სასწავლო გადასახადის გადავადებას მაინც. თუმცა იყო მოთხოვნები, ხო, რომ მაგალითად ის, რომ სახელმწიფო მათ ხარდაჭერა გაეწია სახელმწიფოს და მომხდარიყო დაფარვა რაიმე ფორმით მათ შორის მათი გადასახადებისა. ეს არის კიდევ ერთი პრობლემა, ხო, როდესაც სახელმწიფო არ დაინახა სრული სურათი, რა გავლენას მოახდინდა, როგორი ჯაჭვურ რეაქციაში არის შრომის საკითხები, განათლების საკითხებთან, ჯანმრთელობის საკითხებთან, სოციალურ საკითხებთან. ანუ ერთის დაზიანება, ერთის ამოგდება იწვევს უკვე ხო ეს რაღაცა ჯაჭვურ რეაქციას, რაც ჩვენ ხედავთ, რომ ყველა ჯგუფს სხვადასხვა ტიპის ზიანი ადგება. ამ შემთხვევაში სტუდენტები დღესაც საქართველოს მთლიან მაგალითზე მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია სამწუხაროდ, ისინი კვლავ ამ გამოწვევის წინაშე დგანან და ეს არის ის ფაქტი, რომ უბრალოდ მათ მიუხედავად იმისა, რომ ვეღარ არიან ყველა მათგანი შრომაში არ არის ჩართული და ასე შემდეგ, მათ ადეკვატური მხარდაჭერა ამ პროცესში არ მიუღიათ. მსმენია 1-2 გამონაკლისი შემთხვევის შესახებ, სადაც მოხდა გადავადება სწავლის გადასახადის, თუმცა მე ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო, ასე ვთქვათ, ყველა რეგიონში ესე თანაბრად გავრცელებული პრაქტიკა. და ალბათ ეს კიდევ უფრო დამატებით საკვლევია, უკვე დღეს რა გამოწვევები უდგას ჯგუფს სტუდენტებს, როგორც პრე ისე პოსტპანდემიურ ეს რაღაცა გაშუალებულ მდგომარეობაში. და რა თქმა უნდა, როცა ჩვენ საუბრობთ უკვე უშუალო სკოლის მოსწავლეებზე, ხო, რომელთა მშობლებმა, ხო, რომელთა ოჯახის წევრებმა შესაძლოა დაკარგეს და ძალიან ბევრ მამათგანმა დაკარგა სამუშაო ადგილი, რაც პირდაპირ უკავშირდება ასევე იმასაც, რომ იქნება ეს ინტერნეტზე წვდომა, იქნება ეს კონკრეტული ტექნიკა, მაკები თუ ასე შემდეგ, რომელიც საჭირო იყო, ხო, მათ შორის დაწყებითი კლასელებისთვის. არ არის ხელმისაწვდომი. განსაკუთრებით მოგეხსენებათ, რომ ეს პრობლემა დგას რეგიონებში და მაღალმთიან რეგიონებში განსაკუთრებით, სადაც ფაქტობრივად შრომითი რესურსის და შემოსავლის მყარი შემოსავლის არარსებობა უკვე აისახება ოჯახის ყველა წევრს და იქნება ეს მოხუცი თუ იქნება ეს სკოლის მოსწავლე. ამიტომაც სწორედ აი ამ ჯაჭვური რეაქციის, ამ ჯაჭვურობის დანახვა სახელმწიფომ ვერ მოიხელთა და ვერ უზრუნველყო შესაბამისი მხარდამჭერი მექანიზმებით. ალიკა, ქუიარ ჯგუფებზეც ვისაუბრობთ, ერთ-ერთი ყველაზე დაუცველი ჯგუფია, მათ ხშირად უწევთ ოჯახების მიტოვება, სამსახურის ძიება და სხვადასხვა სახის დისკრიმინაციას შეიძლება ეჩეხებოდნენ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ადგილას. ამ ხრივ რა დამხმარე მექანიზმების ამუშავება შეიძლება, თუ კი რა თქმა უნდა შესაბამისი პოლიტიკური ნება იარსებებს და იქნება? კი ბატონო, ალბათ აქ პირველ რიგში ერთი საკითხი უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე ზოგადად ქვიარ ჯგუფის სოციალურ საჭიროებებზე საუბარი და უფრო მეტად კონცენტრირდებით ხოლმე შეკრებისა და გამოხატვის ან რაღაც სხვა ტიპის უფლებებზე. მაშინ, როდესაც ეს არის მაცოცხლებელი, ხო, ნებისმიერი სუბიექტის და რა თქმა უნდა ეს მარტო ქვიარ ჯგუფს არ ეხება. შრომითი უფლებები უნივერსალურად, როგორც ყველა ჯგუფს შეეხო, ისევე რა თქმა უნდა შეეხო მათაც, მაგრამ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ეს იყო გარკვეულ შემთხვევაში გაორმაგებული ზიანი. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად ის ადამიანები, რომლებიც სწორედ აღნიშნეთ თქვენ, ოჯახში ძალადობის მსხვერპლები იყვნენ, არ აქვთ კარგი, არ არიან მიღებულები ოჯახებში, ისინი ძირითადად მარტო ცხოვრობდნენ, ხო, რაც ნიშნავს იმას, რომ ქირა სიხდინენ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვიფიქროთ, რომ ვიღაცა ცალკე სახლი აქვს რიგით ახალგაზრდას და მას შეუძლია დღეს არსებული ანაზღაურებით შეიძინოს, ხო, ბინა და არ ქონდეს პრობლემა ქირის გადასახადის, რა თქმა უნდა ესე არ არის. ჩნდება რამდენიმე პრობლემური გამოწვევა, ხო, ეს არის ქირა, ეს არის ის, რომ შესაძლოა მოუწიოთ მათ უკან დაბრუნება იმ ოჯახში, საიდანაც ისინი წამოვიდნენ ან საიდანაც ისინი გამოაგდეს. აქედან გამომდინარე ძალიან პრობლემურია, ხო, ის ასევე უკავშირდება მენტალურ ჯანმრთელობასაც, ის ასევე უკავშირდება ფიზიკური უსაფრთხოების განცდასაც. ამიტომ შრომითი უფლებები არის მართლაც საბაზისო საკითხი, რომელიც
მეტნაკლებად აგვარებს სხვა ტიპის პრობლემებსაც. Ჩვენ სოციალური სამართლიანობის ცენტრმა განახორციელა კვლევა, სადაც სრულყოფილი კვლევა რაოდენობრივი, სადაც ჩვენ ვიკვლევდით შრომით ურთიერთობებში, მათ შორის გარდა სხვა უფლებებთან ერთად ამ საკითხსაც, შრომით უფლებებს. Და უნდა აღნიშნოთ, რომ ფაქტობრივად გამოკითხულთა 60%-ის ანაზღაურება არ არის 1000 ლარზე მეტი. Rats არის მართლაც ძალიან კრიტიკული ნიშნული, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ადამიანებს უბრალოდ ეს საკითხი, ეს თქვა, ეს ხელფასი ყოფნით მხოლოდ საბაზისო საჭიროებებზე, რაც არის თქვა, ჰიგიენური საშუალებები და კვება. Და 60% აი ამ ჯგუფისა, რომელიც აი ესეთ ხელფას იღებს, მათი 80% ამბობდა, რომ ისინი ძვირადღირებულ ნებისმიერ ნივთს უბრალოდ ვერ შეიძენენ და ეს ყოფნიდათ მათ მხოლოდ საჭიროებებზე, ხო, რაღაც მინიმალურ საჭიროებებზე. Იგივე ჩვენ შეიძლება ვთქვათ მათ შორის ისეთ საკითხზე, როგორიც არის სესხის საკითხი, ხო, უამრავი ადამიანი ჩვენ ვიცით, რომ სესხებით ძალიან ზიანდება და ეს ასევე პირდაპირ კავშირში არის შრომ უფლებებთან და ქვიარ ჯგუფსაც ეს ეხება. ჩვენმა გამოკითხვა მაჩვენა, რომ მიუხედავად ხელფასისა, გამოკითხულების მეხუთედი მაინც სარგებლობს თითქმის ყოველთვიურად სესხის სხვადასხვა ტიპით, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ საბაზისო საჭიროებები მოიხმარონ, ხო, როგორიც არის თქო, შეიძინონ საკვები ან ასე შემდეგ. Და ძალიან ხშირად ეს არის ბანკები ან მიკროსაფინანსო, ასე ვთქვათ, კომპანიები, რადგან ისინი სარგებლობენ. ანუ შრომით უფლებების დარღვევა მართლაც არის ძალიან ასე ვთქვათ, ყველა ჯგუფს რომ ეხება ესეთი პრობლემა, მაგრამ ის გარკვეული ზიანი სხვადასხვა კრიტიკულ, სხვადასხვა რისკ ჯგუფს შემთხვევაში უფრო მწვავედ გამოვლინდება ხოლმე. დიახ, ლიკა, აი თქვენ თქვით, რომ სხვადასხვა, აი მარიამაც დაიწყო თქვა კითხვაში, თქვა სხვადასხვა სივრცე, სხვადასხვა ადგილი და ძალიან ბევრი ფაქტი ხდება, როდესაც შრომითი უფლებები ილახება, თუმცა ხშირად ბოლო პერიოდში არის უკვე დასაქმებულების მხრიდან პროტესტი ამ ყველაფერზე, ამ უსამართლობაზე და ჩვენ გვაქვს პარალელურად რამდენიმე მსგავსი კერა, ხო, პროტესტის. მე ვგულისხმობ ამ შემთხვევაში რუსთავის ჭიათურას, გულისხმობ რიკოც, სადაც თქვა იქ დასაქმებული მუშები აპროტესტებენ შრომით პირობებს, ხო, აი ამასთან დაკავშირებით გვაინტერესებს თქვა თქვენი მოსაზრება, თქვა რა ტიპის ნაბიჯებს ხედავთ ჩვენ სახელმწიფოს და სკან, როდესაც უკვე ამდენი კერა არსებობს საქართველოში. და ლიკა, აქვე ივანე დავამატებ, ბოლო კითხვის ფარგლებში ესეც ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი იყო, გულისხმობ ქართული მოდელების გაუსაძლისი შრომითი პირობების შესახებ გავრცელებულ განცხადებას, რომელსაც გამოხმაურება მოყვა სოციალურ ქსელში. ეს სფერო ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ხშირად უხილავი რჩება ასეთ სფეროებში დისკრიმინაცია და გარკვეული შრომითი პირობების დარღვევა, ესეც რომ მიმოვიხილოთ. დიდი მადლობა. ნამდვილად უნდა აღნიშნოთ ეს პროტესტები, რომელიც დღეს მიმდინარეობს, ის პროტესტები, რომელსაც ადგილი სულ ცოტა ხნის წინაც ჰქონდა და წლების ჩვენ ხედავთ ამ შრომითი პროტესტების ძალიან დიდ ტალღებს პერიოდულად, მაგრამ სამწუხაროდ ყოველთვის სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ აღნიშნულ ჯგუფებს, ახლა მე ვერ ვილაპარაკებ, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, რადგანაც ყველა ამ პროცესში არ ვიყავით ჩართული და იშვიათად ყოფილვარ თქვა ადგილზე, ვერ ვილაპარაკებ დაზუსტებით, მაგრამ ხშირად ჩდება ხოლმე სხვადასხვა ინტერესები, ხო, და პირველ რიგში სამწუხაროდ სახელმწიფოსთვის არის ბიზნეს ინტერესი უპირატესი. ჩვენ ამას ვხედავთ არამხოლოდ შრომით უფლებებში, არამედ ჩვენ ვხედავთ ნებისმიერ სხვა საკითხზე, გარემოს დაცვის საკითხზე, ბათუმის შემთხვევაში, ხო, ბულვარის საქმეში, ჩვენ ვხედავთ ნამოხვანის საქმეში, სადაც ყოველთვის ბიზნეს ინტერესი დგება წინ. ამიტომაც სახელმწიფო ჩართულობა იქნება, ეს თქვა, სამხრივი კომისია, ან იქნება ნებისმიერი სხვა ფორმით, რომელიცაც შრომის კოდექსი უშვებს. სამწუხაროდ მისი ჩართულობა არის ხოლმე მინიმალური, ან თუ არის ყოველთვის ის უფრო მეტად კონცენტრირდება და უპირატესობას ანიჭებს ბიზნეს ინტერესებს, რაც იფუთება ხოლმე მაგალითად დასაქმების ადგილების, თქვა, გაზრდის და თქვა რაღაცა პერსპექტივის, ეკონომიკის განვითარების, მათი მხარდაჭერის საკითხებით, რომელიც ინამდვილად მოსახლეობამდე არასდროს არ მიდის, იმ შრომელამდე არასდროს არ მიდის. ამიტომ რა თქმა უნდა, სამწუხაროდ სახელმწიფოს ხედვა და შრომელების დაფასება და მათი, თქვა, უფლებებისთვის ბრძოლა პირველ რიგში იწყება სწორედ იქ, სადაც აი ესეთი კერები ჩდება, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ ეფექტურ ნაბიჯს. მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ თავად ეს ფაქტი და განსაკუთრებით კორონას პერიოდში, როდესაც ადამიანები გამოდიან, ნიშნავს, რამდენად მკვეთრად გაუარესებული სიტუაცია გვაქვს და ეს ნიშნავს იმას, რომ აქ უკვე აღარ იმუშავებს ისეთი ნაბიჯები, რომელსაც სახელმწიფო მანამდე იყენებდა, მაგალითად ყიბულელ მეშახტეებზე, ხო, მაგალითად ზესტაფონში და ასე შემდეგ. ანუ მას უკვე ჭირდება
კარგად გაიაზროს, რომ კორონას შედეგები, მიუხედავად იმისა, რომ მანამდე ეს კრიზისი შევიყავით, უბრალოდ ეხლა უფრო გამწვავებული კრიზისია, უკვე სხვანაირად შეხედოთ, იმიტომ რომ ხალხის რეალობა არის იმდენად, ხო, რაღაც უბრალოდ შეუძლებელია მისი დაუნახაობა და აქედან ის რომ ვერ დავინახოთ, აქედან გამომდინარე სახელმწიფოს მოუწევს ნაბიჯების შეცვლა და პრიორიტეტების გადალაგება, რომ შრომელები არის უნდა იყვნენ ყოველთვის პირველ ადგილზე. Აქვე გავცემ ბარემ ძანაც რო არ გავაგრძელო მოდელების შემთხვევას. Ნამდვილად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. Ჩვენ ეს ფაქტი ახლა გახდა უფრო ეს ვთქვათ ხმამაღლა ისაუბრეს რამდენიმე მოდელმა ხმამაღლა ისაუბრა და დიდი მადლობა მათ ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ესე თქვათ ბარიერების გადალახვა მოუწიათ. Მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ შეძლებოდათ ამაზე ხმამაღლა საუბარი, იმიტომ რომ ეს სფეროც არის საკმაოდ ჩაკეტილი და შრომითი უფლებების შესახებ ჩვენ გვსმენია სხვადასხვა არაფორმალური წყაროდან, რომ საკმაოდ პრობლემურია და შრომითი კოდექსის უამრავი ნორმა ირღვეოდა, იქნება ეს თქვათ ღირსეული შრომის საკითხები, იქნებოდა ეს თქვათ მათ შორის ზეგანაკვეთური შრომა და ასე შემდეგ, და ძალიან კარგია, რომ ამაზე ხმამაღლა საუბარი დაიწყეს. თუმცა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელზეც მოდელებმა გამახვილეს ყურადღება, ეს გარდა იმისა, რომ შრომითი პირობები იყოს სრულად შეუსაბამო, ხო, ღირსეულ შრომასთან, ხო, მათ შორის ის, რომ საპირფარეშო არ იყო იმ ადგილას, მათ შორის ის, რომ კვებით არ არიან უზრუნველყოფილი, არ ხდება მხარდაჭერა მათი გადაადგილებისთვის პანდემიის პირობებში და ასე შემდეგ. Მათ ასევე ახსენეს ხელფასის საკითხი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი და მე მგონია, რომ ამაზე აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ, როდესაც შრომით უფლებებზე ვსაუბროთ. მინიმალური ანაზღაურება ეხება თანაბრად როგორც სხვა პროტესტებს, რომელიც ახლა ახსენეთ, მათ შორის მოდელების და ნებისმიერ სხვა დასაქმებულის ინტერესებში, ანუ პირველ ადგილასაც უნდა იდგას ჩემი აზრით, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ 99 წლის ბრძანება არის პრეზიდენტის, რომელიც ადგენს დღემდე არ შეცვლა ეს, რომ 20 ლარი არის მინიმალური ხელფასი. ამავე დროს შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია აქვს კონვენცია მინიმალური ანაზღაურების ფიქსაციის შესახებ, ცვლების შესახებ, 131 კონვენცია, რომელიც სახელმწიფოს არ აქვს რატიფიცირებული. Da amave dros unda khazi gausvat ro minimalur anazgaurebas aks umnishnvelovanesi funktsia da roli imistvis ro man kheli sheoqots girsebuli shromit piro girsel shromit pirobebs da mis asetvat funktsionirebas samushao adgilze im pirobebshi rodesats artser damsakmebels ar evaleba kondes adekvaturi da socioekonomikur garemostan shesabamisi khelfasit uzrunvelqopa nebismieri mshromelis es nishnavs rom sakhmtsipo ubrod arasrulebs mis valdebulebebs rogorts adgilobrivat ise saertashori აქედან გამომდინარე, მინიმალური ხელფასის საკითხი უნდა იდგეს პრიორიტეტად და პრინციპში ჩდება კიდეც ხოლმე პროტესტებში ეს საკითხი, რომ მოხდეს სწორედ ხელფასის ადეკვატური ფიქსაცია, მოხდეს ის აღარ იყოს 20 ლარი, რომელიც სრულიად შეუსაბამო არის და გახდეს ისეთი, როგორი არის ასე თქვა ჩვენს მსგავს ქვეყნებში, იქნება ეს უკრაინა, მოლდოვა თუ სხვა ქვეყანა, სადაც სრულიად სხვა არის მინიმალური ანაზღაურება. ამიტომ გონია, რომ ამას აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ, იმიტომ რომ მის გარეშე შრომითი ურთიერთობა და საუბარი და დაცვაზე უფლებების არის ფაქტობრივად შეუძლებელი. დიახლიკა, სასაუბრო და საყურადღებო მართლაც ძალიან ბევრია. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლიკა ჯალაღანია სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი.